ალო, შე როგორ თვლი, რომელი ეროვნების გოგოები არიან ყველაზე ლამაზები? ძალიან რთული კითხვაა, იმიტომ რომ ეხლა ისეთი სტუმარი ყავს ჩვენ, რომ მგონი ამით ყველაფერი ნათქვამია. ხო, იმიტომ რომ მე თავშივე იმიტომ დაგიშვე კითხვა, რომ მგონია რომ მაინც ქართულ გოგოზე ლამაზი არცერთი არ არსებობს. სხვა ეროვნების გოგოები სათქმელად ლამაზები არიან, არავინ არ მიწყეს, მაგრამ ჩვენები მაინც ყველას ჯობიან. თუმცა ჩვენ არ ვართ განებიურებული წარმატებული ქართველი მოდელებით, რომლებიც ქვეყნის ფარგლებს გადიან. რატო ხდება ეს? არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამით განებირებული არ ვარ. თუმცა არსებობს კარგი გამონაკლისები, ერთ-ერთი ასეთი არის თაკო ნაცვლიშვილი, რომელიც იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. თაკო, დამბლდორს ძალიან იშვიათად გიწევს, ხო, თბილისში ყოფნა? კი, საკმაოდ იშვიათად, იმიტომ რომ სულ დავდივარ გადაღებებზე, ხან მილანში, პარიზში, ნიუ-იორკში. მაგრამ ამ ბოლო დროს უფრო ხშირად ჩამოვდივარ ხოლმე, იმიტომ რომ გემზადები გამოცდებისთვის. სადა ბარებ ვითხარ? ეხლა გემზადები LTS-ის გამოცდებისთვის და შემდეგ მინდა რომ ჩავაბარო, რომ ვაგზავნი რამოდენიმე ქვეყანაში, მილანში, პარიზში და ესპანეთშიც. და ფეშენ მარკეტინგი და კომუნიკეიშენი არის. იქნება შენი პროფესიული ნაწილი. გარეგნობის გარდა კიდე რა დამატებითი თვისებები უნდა ქონდეს ადამიანს წარმატებას რომ მიაღწეროს სამოდელო ბიზნესში? ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ როგორი ადამიანი ხარ, ანუ personality, ანუ ესე ვეძახით და ყველგან კასტინგზე სადაც მივდივართ, ყველგან მეუბნებ, ანუ ვიცით ყველ გოგოებმა და სააგენტოც გვეუბნებიან, რომ personality უნდა აჩვენო მაქსიმალურად, რომ კარგი ადამიანი ხარ, კომუნიკაბელური ხარ, დროში როგორ უნდა აჩვენო შენი ხასიათი. აი, ხან გეკითხებიან და რაღაც ისე უნდა გააკეთო, რომ მაინც დაანახო, რომ მოაწონო თავი. აი, როგორია თაკონაცლიშვილის personality? ხო, როდესაც შევდივარ კასტინგებზე, ძალიან მიადვილდება, რომ მარტივად შევიდე დიალოგში და აი ნებისმიერ თემაზე ვიწყებ ლაპარაკს, თუნდაც აი რა კაი ამინდია დღეს და აი რაღაც ისე რომ ანუ ვიყოლიო კლიენტი რომ ხო დავაყაროთ კომუნიკაცია რა. და ძალიან საინტერესოა ასევე თაკო პროფესიონალურად თამაშობდა ჩოგბურთს 6 წელი. ანუ რამდენად გაგიჭირდა რომ აი შელეოდი თავი დამენებინა? ხო, თავი დაგენებინა სპორტის ამსახველობის. მოხდა ბავშვობაში ძალიან სხვანაირი ბავშვი ვიყავი, უფრო სპორტზე ვიყავი ორიენტირებული, იმიტომ რომ გიჟდებოდი ჩოგბურთზე 24 საათი. ჩოგბურთს უყურებდი და თამაშობდი, მაგრამ რო გავიზარდე შემეცვალა რა ეს გემოვნება, ყველაფერი. ამდენად შემა სააგენტო რო გააკეთა და რო უყურებდი ამ მოდელებს და რო უშვებდა უცხოეთში, მეც მომიდა და რამ ვსთითქო და რო დავიწყე ნინოსთან სიარულე, მერე ჩოგბურთს ნელა უკვე თავი დავანება, ეს თვითონ მოხდა. ორი მოვლენა იყო ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი ის რომ მთელი საქართველო უმესიჯებდა ზაზაფაჩულიას რომ ოსტაში მოხვედრილიყო და მეორე მთელი საქართველო გულშემატკივრობდა მესიჯების გარეშე თაკოს რომ მოხვედრილიყო სად? ვიქტორიას სეკრეტის 2017 წლის ჩვენებაზე. ორი კასტინგი გავიარე. კასტინგ დირექტორმა სამ დღეში დაგვირეკა ჩემს აგენტოს ამერიკაში და უთხარა თაკო გადასულია ფინალურ ტურში. 350-მდე გოგო იყო მთლიან, ან იღებდა მონაწილეობას და იქიდან ფინალურ ტურში გავიდა 50 მოდელი. ძალიან დიდი წარმატებაა და მე აი დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ახლო მომავალში ჩვენ მიხვდებით თაკოს ვიქტორიას სეკრეტის ჩვენებაზე. და არა მარტო. ვინ არის მეტრი შენთვის მოდელებში, ტოპ მოდელებში? აი, ჩემთვის ყველაზე მაგარი მოდელი ამ ისტორიაში არის ჟიზელი. ლამაზი ქალი როგორია შენთვის გარეგნობის გამო? ლამაზი ქალი, სხვათაშორის ლამაზ ქალად უფრო აღვიქვავ ეშხიან გოგოებს. შენც უახლოეს გეგმებზე გვითხარი, რა გეგმებია გარდა იმისა, რომ მალე გახდები სტუდენტი? სექტემბრიდან მივდივარ ნიუ-იორკში, რამოდენიმე თვე იქ დავრჩები, გადაღებები მექნება. ალბათ კასტინგზეც გავალ, სავარაუდოდ, ზუსტად არ ვიცი და ეს ჯერჯერობით სხვა ახალი არ აქვს. აი ხა მივდივარ. მე რალონაზე ვიყურე. ეხა მაგ გადაღება ორ დღეში ინკანტოსთვის, რომელიც იქნება მილანში. ჩვენ მთელი გული წარმატებას გისურვებთ და ნამდვილად ძალიან დიდ წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ შენი გეგმები, რაც გაქვს სამომავლო, აუცილებლად განხორციელდება. მადლობა თქვენ. თაკო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.